გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ ნინა და მე დღეს ვარ უფლის ციხეზე, ანუ გორში. ექსკურსიაზე ჩემი კლასელები არიან. მე ვსწავლობ ქუთაისში, პირველ სკოლაში ვარ, მეოთხე კლასში. ახლა კი გადავდივართ მეხუთე კლასში და ეს არის ჩვენ ბოლო ზარი. ეს არის ჩვენი ბოლო ზარი. ჩვენ მასწავლებელთან და ამიტომ ჩვენ გადავიხდით რომ ექსკურსია გავაკეთებინა აი გორში. ანუ უფლის აღარ მახსოვს. აი მე დამავიღე მე კერავტო. თავიდან გითხარით, აი ასეთი სამაზია. აი ასეთი. ნახეთ ახლა ჩვენ განახავთ ორმოს, რომელიც ალეს დიდი და აი ამ ორმოში. ა გამახსენდა უფლის ციხე და აი ამ ორმოს ხდიდნენ რუსახებს. აი ნახეთ. ეს რა არის? ნახეთ როგორი დიდი ორმოა. აქ ძალიან დიდი რიგია, აი ასეთი პედალებია. და თქვენ შედავს რაღაც ძალიან დიდ რიგს. ეს იმის რიგია, რომ ყველა ბავშვი უნდა აი ამ მიკროსკოპში გაახედვა. მეც უნდა, მაგრამ მე ამას შემიკითხავს. ამიტომ ყოველთვის ბოლოს ვიქნები. ისინი აი ამ მიკროსკოპზე ძალიან დიდი. ნახეთ? ნახეთ როგორი ფერი არის. ნანა, ამის მე რესტორანში მივიდივართ. ძალიან კარგია, ძალიან კარგია. ეს ჩემი კლასელია. აი აქ არის ძალიან დიდი რიგი. რომ ჩაიხედონ. რა არის ეს? აი გაჭმავა მეცადე. აი ეს არის ჩემი. ეს არის ჩემი კლასელი ლიზი. შენ გასკოდა მოველის. აი მოგესალმები. და ჩვენ ვართ აი ესეც გადახურულში, სადაც აზიან ჩემი კლასელები. ეს ჩემი კლასელი მარი. ეს კი ანჯელა ბიჭო. ნახეთ. ასეთი ხედი გორი რომ ხოლმე ყოფილა, სასწაულს არ მიწოდი. ხა ჩვენ ვიცით. ნახეთ საქართველოს სურალშა, ამიტომ მაგრამ ყველამ ის როგორია საქართველოს სურალშა. ამ ვიდეოთი კი მე გემშვიდობებს, გთხოვთ დაწერთ ლაიქები ჩემ არხზე და გამოიწეროთ ასევე ჩემი არხი. ძალიან გთხოვთ ნახვამდე და ასევე გირჩევთ რომ გამოიწეროთ ჩემი მეგობრის არხი, რომლის სახელიცაა მის ნანკა. მას ძალიან კარგი ვიდეოები აქვს, ჯერჯერობით ერთ ვიდეო აქვს, რადგან მან ახლახან გახსნა. კარგად,